მოგესალმებით ყველას. ძალიან მოხარული ვარ, რომ საშუალება მაქვს, რომ წარმოგიდგინოთ პრეზენტაცია ამ კვლევის ფარგლებში. Თუმცა ძალიან წუხვა, რომ არ მაქვს შესაძლებლობა, რომ ახალციხეში ვიყო ახლა, რადგან მთელი ჩემი ოჯახი ახალციხიდან არის. Ძალიან ძვირფასია ეს ეგ ქალაქი ჩემთვის. Რაც შეეხება კვლევას, მე თქვენ გაგიზიარებთ პრეზენტაციას, რომელიც მოგიმზადოთ. Ეს პრეზენტაცია, როგორც სალომემ უკვე აღნიშნა, ეფუძნება დოკუმენტს, რომელიც ახლახან გამოქვეყნდა და მის თავფურცელს ხედავთ ახლა თქვენ ეკრანზე. Ვიდრე უშუალოდ დავიწყებდე საუბარს კვლევის მიგნებების შესახებ, მანამდე მინდა ვისაუბრო მოკლედ იმის შესახებ, თუ რა არის ევროპეიზაცია და რა მიზანს ემსახურებოდა ჩვენი კვლევა მთლიანობაში. Ევროპეიზაცია ერთ-ერთი სიტყვა არის, რომელიც ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე და ხანდახან შეიძლება არც კი ვიცოდეთ, რას ნიშნავს, იმდენად ხშირად ვიყენებთ ამ ტერმინს. ამ კვლევაში, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, ევროპეიზაცია გაგებულია როგორც წესების ფორმალური გადაცემა, ანუ კანონმდებლობის ფორმალური ჰარმონიზაცია ევროკავშირსა და ამ შემთხვევაში საქართველოს შორის. თუმცა მთავარი კითხვა არის ის, რომ რატომ უნდა უნდოდეს საქართველოს გადმოიღოს ევროკავშირის კანონმდებლობა. ამას შეიძლება ჰქონდეს ორი მიზეზი. ერთი, ამ კანონმდებლობის ჰარმონიზაციას მოყვება ევროკავშირის მხრიდან კონკრეტული მატერიალური სარგებელი, რომელიც ქვეყანას აინტერესებს, და მეორე შეიძლება მოცემულ მთავრობას სჯეროდეს, რწმენა ჰქონდეს, რომ ევროპული ფასეულობები თავისთავად სასარგებლოა ქვეყნისთვის და ამიტომ ღირს ჩვენი კანონმდებლობის დაახლოება ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ეს ორი მიზეზი ერთმანეთს არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა, ისინი ერთად შეიძლება მოქმედებდნენ გადაწყვეტილების მიღების დროს, მაგრამ მთავარი კითხვა, რაც ჩვენ გვაინტერესებს, არის ამ კონკრეტული პრეზენტაციისთვის ის მატერიალური სარგებელი, რომელიც თან ახლავს კანონმდებლობის ჰარმონიზაციას, წესების ფორმალურ გადაცემას. რამდენად ხელმისაწვდომია საქართველოში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობებისთვისაც. შესაბამისად, კვლევის მიზანი მთლიანობაში იყო ის, თუ როგორ აღიქვამენ ეთნიკური უმცირესობები ევროპეიზაციის პროცესს და რა საკითხები, პრობლემები, გამოწვევები გამოიყოფა მათი თვალთახედვით ამ პროცესში. იმისათვის, რომ ეს გაგვერკვია, ჩვენ ჩავატარეთ მთლიანობაში 12 ინტერვიუ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ჟურნალისტებთან, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, როგორც სამცხე-ჯავახეთში, ასევე ქვემო ქართლში. Და ასევე ჩავატარეთ 6 დისკუსია ორივე რეგიონში, სხვადასხვა ქალაქებში, სადაც მონაწილეობა მიიღო როგორც ახალგაზრდებმა, ასევე უფროსი თაობის წარმომადგენლებმა. შესაბამისად, მთელი 4-ვე პრეზენტაცია და 4-ვე დოკუმენტი, რომელიც გამოქვეყნდა ახლახან, ეფუძნება სწორედ აი ამ კვლევით აქტივობებს. კონკრეტულად, როგორც უკვე აღნიშნე, ჩემი პრეზენტაციისთვის მთავარი შეკითხვა არის სარგებლობენ თუ არა ეთნიკური უმცირესობები ევროპეიზაციის სიკეთეებით. როგორ ხედავენ ეთნიკური უმცირესობები ამ სიკეთებს და რა ბარიერებს აწყდებიან. უნდა აღინიშნოს პირველ რიგში ის, რომ ნაწილი ჩვენი კვლევის მონაწილეებისა სათანადოდ აღიქვამს ევროპეიზაციის სიკეთებს. ისინი ასახელებენ მინიმუმ 4 ძალიან ფართო სივრცეს ამ სიკეთებისა. Თუმცა არსებობს მეორე ნაწილიც, რომელიც ამბობს, რომ ამ სიკეთებით სარგებლობისას ბარიერებს აწყდებიან უმცირესობები. სიკეთებს, რაც შეეხება, სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაცია აღქმულია როგორც ძალიან დადებითი მოვლენა. პოლიტიკასთან, მართველობასთან დაკავშირებული საკითხები აღქმულია როგორც ასევე დადებითი მოვლენა, რადგან ამ პროცესში უმჯობესდება საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის პრაქტიკა, მათ შორის ეთნიკური უმცირესობების უფლებების დაცვა, რაც ევროკავშირის მოთხოვნით ხდება. ასევე ეკონომიკა და დასაქმება იყო იდენტიფიცირებული როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო, მნიშვნელოვანი მიღწევა საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობებს შორის
რაც ის სხვადასხვა პროექტები, რომლებიც ევროკავშირის მიერ ფინანსდება, ხელს უწყობს ეკონომიკის განვითარებასა და ადამიანების დასაქმებას. Და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, იყო განათლება და სოციალური საკითხები, რაც დიდ წილად უკავშირდება გაცვლით პროგრამებს სტუდენტებისთვის, რომლის ფარგლებშიც სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ, რომ უფასოდ გაემგზავრონ ევროპულ უნივერსიტეტებში გაცვლითი სემესტრით სასწავლებლად. ასევე უამრავი პროექტი ტარდება ახალგაზრდებისთვის, რომელიც მათ დაასახელეს როგორც ძალიან სასარგებლო მოვლენა საქართველოსთვის და ზოგადად მოსახლეობისთვის. რაც შეეხება ბარიერებს, სამი ძირითადი ბარიერები გამოყვეს ჩვენი კვლევის მონაწილეებმა. პირველი ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა, მეორე ენობრივი ბარიერი და მესამე სკეპტიციზმი ევროპეიზაციის სარგებლის მიმართ. და სწორედ აი ეს ბარიერები მინდა რომ ცალ-ცალკე განვიხილოთ სამივე. ინფორმაციის ნაკლებობაზე როდესაც საუბრობთ, მთავარი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც კვლევის მონაწილეებმა გამოყვეს, იყო განსხვავებები ცენტრსა და პერიფერიას შორის. ახლა ეს რას ნიშნავს? თუ ადამიანი ცხოვრობს თბილისში, თბილისთან ახლოს, მას უფრო მეტად აქვს დომა შესაბამის ინფორმაციაზე, ვიდრე იმ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ რეგიონში. უშუალოდ რეგიონში გნითაც ასევე არსებობს განსხვავებები, თუ მაგალითად ადამიანი ცხოვრობს, ვთქვათ, ახალციხეში ან ახალქალაქში, მას შეიძლება უფრო მეტად ჰქონდეს ინფორმაციაზე წვდომა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც მოშორებით ცხოვრობენ სოფლებში, შესაბამისად ინფორმაციის ნაკლებობას განიცდია. მეორე საკითხი, რაც ინფორმაციის ნაკლებობას ეხება, არის არაეფექტური კომუნიკაცია იმ მოთამაშეების მხრიდან, რომლებიც ჩართულები არიან ევროპეიზაციის პროცესში. ეს შეიძლება იყოს ქვეყნის მთავრობა, ადგილობრივი თვითმმართველობა, არასამთავრობო ორგანიზაციები, ევროკავშირის წარმომადგენლები. როგორც ჩვენი კვლევის მონაწილეები აღნიშნავენ, აუცილებელი არის, რომ უფრო აქტიურად ხდებოდეს კომუნიკაცია, რადგან ინფორმაცია მივიდეს ყველა ადამიანამდე მაქსიმალურად. მეორე ბარიერი, რაც უკვე აღნიშნეთ, იყო ენობრივი ბარიერი, რაც სიახლეს ნამდვილად არ წარმოადგენს. აქ მთავარი პრობლემა არის ის, რომ საჯარო სკოლებში სახელმწიფო ენის სწავლება არაეფექტურია. როდესაც ადამიანი ამთავრებს საჯარო სკოლას, მას არ აქვს საკმარისი ცოდნა ქართული ენისა, რომ ენა გამოიყენოს მაგალითად დასაქმების დროს, უნივერსიტეტში სწავლის გასაგრძელებლად, ან თუნდაც უბრალოდ მარტივი კომუნიკაციის დროს. ეს რა თქმა უნდა განსხვავდება იმის მიხედვით, თუ საცხოვრობს ადამიანები, მაგრამ დიდწილად, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, ეს მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს. და ამ პრობლემას უკავშირდება მეორე საკითხიც, რაც არის ჟვანია სკოლის საჭიროება. ზოგიერთმა თქვენგანმა შეიძლება იცოდეს ჟვანია სკოლის შესახებ. ეს არის სკოლა, რომელიც უფასოდ ატარებს ქართული ენის გაკვეთილებს რეგიონებშიც, მათ შორის სამცხე-ჯავახეთში, კახეთში, ქვემო ქართლში. ასევე აქვთ მათ მობილური ჯგუფები, რომლებიც სოფლებში დადიან ქართული ენის გაკვეთილების ჩასატარებლად. თუმცა პრობლემა აქ ის არის, რომ სამწუხაროდ ყველა ადამიანმა ამის შესახებ არ იცის. მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა არის ის, რომ არ უნდა იდგეს ქვეყანაში იმის საჭიროება, რომ სკოლა დამთავრებულ ადამიანს თავად დასჭირდეს დამატებითი გზების მოძებნა იმისთვის, რომ ისწავლოს სახელმწიფო ენა. ეს, რა თქმა უნდა, გამოწვევად რჩება სახელმწიფოსთვის. მესამე პრობლემა არის სკეპტიციზმი ევროპეიზაციის მიმართ, რაც გულისხმობს იმას, რომ ნაწილს ჩვენი კვლევის მონაწილეებისა უბრალოდ არ სჯერა, რომ რაიმე სიკეთე ახლავს ევროპეიზაციის პროცესს. უბრალოდ ან არ აქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, ან უბრალოდ არ სჯერათ ამის. და ვისაც სჯერა ნაწილს, ისინი ამბობენ, რომ ეს სიკეთეები, რომელიც ევროპეიზაციის პროცესს ახლავს თან, არ არის მათთვის და მათი მსგავსი ადამიანებისთვის. ანუ ეს არ არის ეთნიკური უმცირესობებისთვის. ეს განკუთვნილია მხოლოდ ეთნიკურად ქართველებისთვის საქართველოში. ანუ მათ არ შეუძლიათ ისარგებლონ ევროპეიზაციის პროცესთან თანმხლების სიკეთეებით.
მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემებია, თუმცა მათი გადაწყვეტა დიდ დროსა და ძალისხმევას საჭიროებს, თუმცა ეს არ არის შეუძლებელი. ამ პრობლემებზე დაფუძნებით და კვლევის მონაწილეებისგან კიდეების მოგროვებით, რამდენიმე სხვადასხვა რეკომენდაცია შევმუშავოთ თითოეულ დოკუმენტში, ოთხივე გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში. ჩემს შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რაც დოკუმენტშია, არის ის, რომ როდესაც განისაზღვრება ქვეყანაში ევროპეიზაციასთან დაკავშირებული პოლიტიკური დღის წესრიგი, მის ფორმირებაში ეთნიკური უმცირესობები არ არიან ჩართულნი საკმარისად. ამიტომ ხშირად ეს ფასეულობები იქნება თუ კანონმდებლობა თუ სხვა არა, აღიქმება როგორც გარედან თავსმოხვეული. იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს, აუცილებელი არის გაზრდილი მონაწილეობა ეთნიკური უმცირესობებისა აი ამ პოლიტიკური დღის წესრიგის ფორმირებაში. გარდა ამ მთავარი რეკომენდაციისა, ასევე საჭირო არის კომუნიკაციის გაუმჯობესება, რაც რთულია, რა თქმა უნდა, რადგან შეუძლებელია ყველა ადამიანს სათითაოდ მისწვდეს ერთი კონკრეტული ინსტიტუტი, თუმცა ის, რომ ჩვენი კვლევის მონაწილეები ინფორმაციის ნაკლებობას ბარიერად ასახელებენ, საკმარისი მიზეზია ამ რეკომენდაციის გასაწევად, რაც მეორეს უკავშირდება, რა თქმა უნდა. ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა ინფორმაციისა საჭიროებს მეტ ძალისხმევას. ძალიან ხშირად მნიშვნელოვანი დოკუმენტები ჯერ ითარგმნება ინგლისურ ენაზე და შემდეგ უკვე უმცირესობების ენებზე, რაც პრობლემას წარმოადგენს. ან დოკუმენტები, რომლებიც უმცირესობებისთვის არის განკუთვნილი, ითარგმნება არა მათ მშობლიურ ენებზე, არამედ რუსულად, რაც ასევე პრობლემას წარმოადგენს. ენის სწავლების ხარისხის ამაღლება არის კიდევ ერთი რეკომენდაცია, რასთან დაკავშირებითაც საქართველოს ჰქონდა რამდენიმე სხვადასხვა პროექტი, ზოგიერთი მათგანი საკმაოდ წარმატებული. მაგალითად, მასწავლებლების გაგზავნა, ახალგაზრდა მასწავლებლების გაგზავნა რეგიონებში. თუმცა ამას თავისი პრობლემები ახლდა თან, მაგრამ ამაზე ბევრს არ ვისაუბრებ. და ბოლოს, ეს რეკომენდაცია უკვე ეხება უფრო მეტად არასამთავრობო ორგანიზაციებს, როდესაც ხდება ისეთი პროექტების განხორციელება, რომელიც ევროპეიზაციას ეხება, აუცილებელია მონაწილეობითი მიდგომის დანერგვა, რაც ნიშნავს იმას, რომ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს თავად უნდა შეეძლოთ საკუთარი ინტერესების, პრობლემების, გამოწვევების განსაზღვრა და ეს ყველაფერი არ უნდა იყოს მხოლოდ დანახული თბილისიდან, ან კიდევ უფრო უარესი ბრიუსელიდან დონორი ორგანიზაციების მიერ, რა შეიძლება აწუხებდეთ ეთნიკურ უმცირესობებს საქართველოში. სულ ეს არის, რაც მე დღეს მინდოდა მე თქვენთვის მეთქვა ძალიან მოკლედ. და მოხარული ვიქნები თუ კი გაგვიზიარებთ რეკომენდაციებს, რჩევებს, კომენტარებს, შეკითხვებს, სიამოვნებით განვიხილავთ დამატებით დეტალებს. დიდი მადლობა. მადლობა, რევან. ჩვენი შემდეგი მოხსენებელი იქნება სალომე მინესაჩელი, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მანანტიკოსი და ამ შემთხვევაში პროექტის მთავარი მკვლევარი. და სალომეს თემა ძალიან საინტერესოა, რადგან ეს დეზინფორმაციის და ინფორმირებულობის პრობლემა ან ყოველთვის დგას და თვითონ ეთნიკური უმცირესობები ნომერ მეორე პრობლემად ასახელებენ ენობრივი ბარიერის შემდეგ. და სალომე, თუ გესმის ჩვენი? კი, მაგრამ ჩემი ისმის? კარგად. სალო, ისმის ჩემ? კარგად ისმის, კარგად. კარგი, მადლობა სალომე. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მოხარული ვარ, რომ შეგვიძლია ჩვენი კვლევის შედეგები თქვენ გაგაცნოთ, თქვენთან გავაკეთოთ პრეზენტაცია და მიხარია, რომ გუნდის წევრების ნაწილი მაინც არის თქვენთან და მოახერხა ჩამოსვლა მაშინ, როცა მედალიას გვიწევს ონლაინ პრეზენტაციის გაკეთება. მეც გაგიზიარებთ ასევე ჩვენს PowerPoints. ან როგორც სალომემ აღნიშნა, ეს თემა, რომელზეც მე ვმუშავდი ამ პროექტის განმავლობაში, იყო კონკრეტულად ინფორმაციული ვაკუუმის და დეზინფორმაციის როლი ეთნიკურ უმცირესობებში ევროკავშირის მიმართ.
დამოკიდებულების ჩამოყალიბებაში. Ანუ ჩვენი ამოსავალი წერტილი პრინციპში თითქოს ყველასი იყო ის მონაცემი, რომელიც გრაფაზე ჩასახლა თუ დააკვირდებით, ეს არის CRS-ის გამოკითხვა 2019 წლის, სადაც ასეთ შეკითხვა დასმული ხვალ რომ გამართოს რეფერენდუმი ევროკავშირის გაწევრიანებაზე, მისცემდით თუ არა ხმას საქართველოს წევრობას ევროკავშირში და თუ შევადარებთ ნახავთ რომ დიდი სხვაობა ეთნიკურ ქართველებსა და დანარჩენ ეთნიკურ უმცირესობის ჯგუფებს შორის 75% ეთნიკური ქართველების ამბობს რომ მისი მხარს დაუჭერდნენ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას მაშინ როცა სომხების 48% დაუჭერდა მხარს და ეთნიკური აზერბაიჯანელების 32% ანუ აქედან გამომდინარე ჩემი კონკრეტულად ჩემი კითხვა იყო ახლეს თუ არა ინფორმაციის დეფიციტი და დეზინფორმაცია გავლენას ეთნიკურ უმცირესობებში ევროკავშირის მიმართ ნაკლებ მხარდაჭერაზე. ანუ პირველ რიგში მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი არის ის რომ ამ ნაკლებ მხარდაჭერის მეორე მხარეს მაინც და მაინც კრიტიკა და სკეპტიციზმი ევროკავშირის მიმართ არ დგას. პირიქით, ყავს საკმაოდ დიდი რაოდენობა ეთნიკურ ჯგუფებში იმ ადამიანების, რომლებიც უფრო შუალედურ პოზიციაზე არიან. კონკრეტულად ეთნიკურ სომხებში 25% ამბობს, რომ მათ არ იციან ხმას მისცემენ თუ არა საერთოდ, ან ამბობენ, რომ არ მიიღებენ მონაწილეობას ასეთ რეფერენდუმში. აზერბაიჯანში ეს რიცხვი კიდევ უფრო დიდია, 56%. ანუ ყოველი მეორე ეთნიკური აზერბაიჯანელი ამბობს ამას, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები არიან რაღაცა შუალედურ პოზიციაზე, უფრო გადაუწყვეტელი პოზიცია აქვთ, არ იციან კონკრეტულად რა პოზიცია დაიჭირონ ევროკავშირის მიმართ და რეალურად თუ დანარჩენ გამოკითხვებს, დანარჩენ კითხვებს შევხედავთ და ასევე ჩვენს ფოკუს ჯგუფებს, რაც ჩავატარეთ ეთნიკურ უმცირესობებთან, დავინახავთ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა მათი მინიმუმ ნეიტრალურად არის განწყობილი ევროკავშირის მიმართ ან დადებითად არის განწყობილი. მაგალითად, როცა ჩვენ ვეკითხებოდით ჩვენი დისკუსიის ჯგუფების მონაწილეებს, რა ასოციაციები ჰქონდათ ევროკავშირთან დაკავშირებით, ისეთი დადებითი ასოციაციები დაასახელეს, როგორც მაგალითად ევროკავშირი ასოცირდება დემოკრატიასთან, ადამიანების უფლებების დაცვასთან, უკეთეს ჯანდაცვასთან, უკეთეს ეკონომიკურ მდგომარეობასთან, კარგ განათლებასთან და ასე შემდეგ. თუმცა, რა თქმა უნდა, ყავს ისეთი ადამიანებიც, რომლებიც სკეპტიკურად არიან განწყობილები და ამბობენ, რომ ისინი ხმას მისცემდნენ წევრობის ევროკავშირის საქართველოს წევრობის საწინააღმდეგოდ 28% ეთნიკური სომხების და 12% ეთნიკური აზერბაიჯანელების ამბობს, რომ ისინი მხარს არ დაუჭერდნენ. ანუ ამ სკეპტიკურ დამოკიდებულებას ფიქრობთ, რომ სავარაუდოდ ანუ დიდწილად მოქმედებს დეზინფორმაცია, რომელიც შეიძლება ამ ადამიანებამდე მიდიოდეს და ანუ ცოტა გადაუწყვეტა პოზიციას უფრო ინფორმაციის ნაკლებობა. რაც შეეხება ევროკავშირზე ინფორმაციის რაოდენობა, ზოგადად საქართველოს მოსახლეობა არ არის დიდად ინფორმირებული ევროკავშირზე, მათ შორის ეთნიკური ქართველებიც, თუმცა მაინც დიდი სხვაობა ეთნიკურ ქართველებსა და ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებს შორის. მაგალითად, ყოველი მეხუთე ეთნიკური სომეხი და ყოველი მეორე აზერბაიჯანელი ამბობს, რომ მათ არ იციან არის თუ არა საქართველოს ევროკავშირის წევრი. კიდევ უფრო ნაკლებია იმათი რაოდენობა, ვისაც მენია ასოცირების ხელშეკრულებაზე. ანუ რა მიზეზები შეიძლება არსებობდეს ამ მდგომარეობის? პირველი, რა თქმა უნდა, ენის პრობლემა, რომელიც უკვე იყო ნახსენები წინა პრეზენტაციაში, და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ენის პრობლემა ნიშნავს იმას, რომ ქართული მედია რა ინფორმაციასაც არცელებს ევროკავშირის შესახებ, ეს ინფორმაცია არ მიდის ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებამდე, იქიდან გამომდინარე, რომ ანუ ქართულად არის ძირითადად ეს ინფორმაცია წარმოდგენილი. მეორე მხრივ, გვაქვს რაღაც გადაცემები, რომელიც ითარგმნება აზერბაიჯანულ და სომხურად, მაგალითად საზოგადოების მაუწყებელზე, და არის რაღაცა რაოდენობის პროგრამები, რომელიც ორიგინალშივე ამ ეთნიკურ ორიგინალშივე კეთება სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე, მაგრამ მათი რაოდენობა არის შეზღუდული, ისევე როგორც შეზღუდულია ადგილობრივი მედიის რაოდენობა, იქნება ეს რადიო, ადგილობრივი ტელევიზია და ასე შემდეგ.
ამას ემატება ანუ ლევანმაც აღნიშნა ეს რა თქმა უნდა ცენტრიდან სიშორე ის რეგიონები სადაც ეთნიკური მცირესობები არის დასახლებული ანუ შედარებით მაინც მოწყვეტილი არის ცენტრს და ისაც ვიც და ექსპერტებმაც გვითხრეს რომ როდესაც სტარტდება რაღაც აქტივობები ევროკავშირთან დაკავშირებით თუნდაც საინფორმაციო კამპანიები ანუ ეს აქ ვერ აღწევს ასეთი აქტივობები მხლად მინიმუმ უფრო შორეულ სოფლებამდე ანუ თითქმის არ მიდის და მაქსიმ მიაღწიოს შახს რაიონულ ცენტრს მაგალითად. აქედან გამომდინარე ჩვენ დისკუსიის ჯგუფის მონაწილეები აღნიშნავდნენ ესეთ შეხედულებებს, რომ ევროკავშირი ეს არის თბილისელებისთვის, ევროკავშირიდან წამოსული სარგებელი სწორედ თბილისელი მოსახლეობისთვის არის ხელმისაწვდომი იქნება ეს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან. თავისუფალი ვაჭრობა და ასე შემდეგ. და ბოლო მისესი რა თქმა უნდა არის ზოგად იზოლაცია ამ თემების დანარჩენი საზოგადოებისგან და აქედან გამომდინარე ყალიბდება ისეთი შეხედულება და სტერეოტიპებიც რომ ევროკავშირი არის ქართველების არჩევანი, მათ არავინ არაფერს არ ეკითხება გადაწყვეტილებაში, შესაბამისად ეს ყველა სარგებელი რაც მოდის ევროკავშირიდან, ესეც ქართველებისთვის არის და ქონდა მაგალითად ისეთი პასუხები, რომ თუ რაღაცა გრანტები ცხადდება, ეს ქართველები იღებენ და არა თქვა დანარჩენი ადგილობრივი მოსახლეობა. ანუ შესაბამისად რომ შევაჯამოთ, თუ ინფორმაცია შეზღუდული რაოდენობით მიეწოდება ადამიანს, თუ არ იცის თქვა რა არის ევროკავშირის სარგებელში და მიიღოს, შესაბამისად რთულია რაღაცა პოზიციის ჩამოყალიბება და ფიქრობთ რომ ეს იწვევს იმასაც რომ საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსახლეობის რაღაცა ყოყმანობს არ იცის მისცემდა თუ არა, უნდა თუ არა საქართველოს წევრობა ევროკავშირში. მეორე პრობლემა არის დეზინფორმაცია. და ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ როცა უცხოენებზე მიდგება საქმე, აქ რუსულის ცოდნა უფრო ჭარბობს. მაგალითად ინგლისურისას და ქართული უკვე აღნიშნე, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფორმაციის პირველად წყარო არის რუსული არხები. და ისაც ვიცით გამოკითხები და რომ ამ რეგიონებში მოსახლეობა უფრო მეტად უყურებს რუსულ არხებს, ვიდრე დანარჩენ საქართველოს სხვა რეგიონებში და თუნდაც თბილისში. ანუ ამას ემატება, რომ ასე ყურად აზერბაიჯანელები ასევე ყურადღებას უთმობენ და აზერბაიჯანულ ტელეარხებს და ვიცით, რომ ამ არხებზე საკმაოდ დიდი ანტიდასავლური პროპაგანდა, ანუ უფრო კრიტიკული დამოკიდებულების გადმოცემა ხდება ამ არხების საშუალებით. ამას ემატება ისიც, რომ ანუ ზოგადად სომხეთს და აზერბაიჯანს არ აქვს პროდასალური კურსი აღებული, რაც რა თქმა უნდა ახდენს გავლენას ეს ჩვენს მოსახლეობაზე, იმიტომ რომ მათ პირდაპირ თუ არაპირდაპირ პირადი კავშირი იქნება ამ ქვეყნებთან, თუ იგივე ტელევიზიებით გაცნობა მათი საგარეო პოლიტიკის მოქმედებს შემდგომში ჩვენი მოსახლეობის დამოკიდებულებაზე ევროკავშირის მიმართ. ანუ დასკვნის სახით, რომ ვთქვათ, პრინციპში დადებით მოვლენ შეიძლება მივიჩნიოთ ის, რომ იმდენად კრიტიკული ადამიანები არ ყავს, რამდენადაც უფრო გადაუწყვეტელი, რომელსაც არ აქვს რაღაც ჩამოყალიბებული პოზიცია ევროკავშირის მიმართ. ეს ნიშნავს, რომ ამის გამოსწორება შესაძლებელია სწორედ ინფორმაციის მიწოდებით და რამდენიმე რეკომენდაციას ჩამოთვლი მე, რომელიც რაღაცნაირად ფარავს ლევანისას, მაგრამ ძირითადად უფრო ინფორმაციის საკითხებს ეხება. ანუ პირველი უფრო ზოგადი ხასიათისა და ძირითადად უფრო ცენტრალურ ხელისუფლებას ეხება, ეს არის რომ ჩვენ გვაქვს ასოცირების შეთანხმები სამოქმედო გეგმა, ანუ სადაც გაწერილია თუ რა როგორ უნდა მოხდეს თუნდაც ამ სარგებლის ევროკავშირის სარგებლის მოსახლეობამდე მიწოდება. ანუ ჩვენ რეკომენდაცია ექნება, რომ კონკრეტულად ეს მექანიზმები და კონკრეტდეს ეთნიკური უმცირესობებისთვის, ანუ როგორ მიეწოდოს ეს სარგებელი კონკრეტულად ეთნიკური უმცირესობების ჯგუფებს. შემდეგი ეხება მედიას და ჟურნალისტებს, რომელიც კრიტიკულ როლს თამაშობენ ამ ინფორმაციის მიწოდებაში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ადგილობრივი მედიის მხარდაჭერა, ადგილობრივი ჟურნალისტების მხარდაჭერა, ეს ეხება როგორც ცენტრალურ ხელისუფლებას, ადგილობრივ ხელისუფლებას თუ საერთაშორისო ორგანიზაციებს. და ბოლოს
საინფორმაციო კამპანიები იქნება ეს თუ ევროკავშირთან დაკავშირებული აქტივობები, რომელიც რაღაც რაოდენობით გვაქვს უკვე, რა თქმა უნდა, არსებობს ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრი, რომელიც დადიან რეგიონებში დატარებენ საინფორმაციო კამპანიებს, სამინისტროსაც აქვს თავიანთი პროგრამა, ესევე როგორც სამოქალაქო საზოგადოებას. მაგრამ ფაქტია, რომ ანუ რაღაცა უფრო მეტი გჭირდება, იმიტომ რომ ეს პრობლემა რჩება წლების განმავლობაში, რაღაცა მოწყვეტილობა, ნაკლები ინფორმაცია ევროკავშირის შესახებ. ამიტომ პირველი რეკომენდაცია, რომ გაიზარდოს ინტენსივობა და სიხშირე ასეთი აქტივობების და კამპანიების, მაგრამ ასევე უფრო გაფართოებული სამიზნე ჯგუფებით. ანუ პირველი რომ მოხდეს, მათი ძირითადი რაოდენობა სამიზნე ჯგუფად ირჩევს ახალგაზრდებს, რაც ძალიან კარგია, მაგრამ კარგი იქნება თუ უფრო ასაკიან მოსახლეობასაც როგორმე დაფარავენ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ასაკიანი მოსახლეობა უფრო კრიტიკულად არის განწყობილი ევროკავშირის მიმართ, ვიდრე ახალგაზრდები, და მოხდეს ასევე უფრო შორეული სოფლების დაფარვა, რომელიც როგორც წესი იქამდე არ აღწევს ხოლმე ასეთი აქტივობები. და რაც მთავარია და რაც ლევანმა აღნიშნა, ასევე ჭირდება თვითონ ეთნიკური უმცირესობების ჯგუფების ჩართულობაც, ანუ იმის ნაცვლად, რომ უბრალოდ მოხდეს ამ ინფორმაციის მიწოდება სამხრივად, მნიშვნელოვანია მათგან უკავშირი, ანუ მათგან გაგება თუ რა პრობლემებს, ანუ ევროკავშირთან დაკავშირებით რა, თქვა თუნდაც საინფორმაციო კამპანიების დროს რა კონკრეტული ინფორმაცია იქნება მათთვის უფრო სასარგებლო, ვისი გაგება სურთ, რომ რა აქტივობები შეიძლება რომ უფრო დაეხმაროთ რაღაც ადგილობრივ პრობლემების გადაჭრაში. ანუ რა შეიძლება მათი უკავშირი და მეტი უკავშირი მათგან და მეტი ჩართულობა ამ ღონისძიებების დაგეგმვაში. აქ დავასრულებ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მეც დაველოდები თქვენ კითხვებს და კომენტარებს.